ასე გამოიყურება სასახლე, რომლის კიბეებზეც მე-19 საუკუნის დასავლეთ საქართველოში ყველაზე მსხვილი მიწათმფლობელი ანანოვები დააბიჯებდნენ. იმდროინდელი დიდებული სასახლის საფეხურებს დღეს კი ადგილზე წაშლილ ისტორიამდე მივყავართ. სასახლეში შესვლისთანავე ჩნდება განცდა, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლმა ფუნქცია მრავალი წლის წინათ დაკარგა და სამთავრობო რეზიდენცია დღეს განადგურების პირასაა. მრავალი წლის განმავლობაში მიტოვებულ შენობას ახალი მფლობელი ჰყავს. შეპესე ინვესტ ჯგუფმა ანანოვების სასახლე აუქციონის წესით 1,075,000 ლარად და გარკვეული საინვესტიციო ვალდებულებების სანაცვლოდ შეიძინა. მოეწყობა ახალი ტურისტული ცენტრი, სასტუმრო, განვითარებული ინფრასტრუქტურა, რაც რეგიონის ტურიზმის განვითარებაში საკმაოდ იძლევა შეიძინა ჩვენი აზრით. ასევე აქ დასახლდება დაახლოებით 30,000 ადამიანი, ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ვალდებული ვართ შევინარჩუნოთ მისი სახე. მოხდება შენობის რეაბილიტაცია, რესტავრაცია და განვითარდება ასევე ეზოც, გასუფთავდება, გაიზმინება და მოეწყობა მაქსიმალურად. პროექტის მიხედვით სასახლეს რეაბილიტაციის შემდეგ სრულიად შეუნარჩუნდება ისტორიული იერსახე. შენობაში 6-ნომრიანი სასტუმრო, მიმდებარე ტერიტორიაზე კი ტურისტული ცენტრი, ალკოჰოლური სასმელების საგამოფენო, სადეგუსტაციო სივრცე, სპორტული მოედანი და სხვა ტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. დღეს იმერეთის რეგიონში დეფიციტი არის მსგავსი ტურისტული ინფრასტრუქტურის და ეს პროექტი იქნება ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი ამ რეგიონში, რაც დიდ წვლილს შეიტანს და იმედი აქვს გამოასოცხლებს რეგიონის ტურიზმის მდგომარეობას. შენობაში მოეწყობა, რა თქმა უნდა, სასტუმრო ნომრები, საგამოფენო სივრცეები, იქნება 6 სასტუმროს ნომერი, მაღალი კლასის, რა თქმა უნდა. როგორც საინვესტიციო ვალდებულების მიხედვით გვაქვს აღებული, მოეწყობა საგამოფენო სივრცეები, დარბაზები, საკონფერენციო სივრცე და სხვა ტურიზმისთვის საჭირო ინფრასტრუქტურას. შეპესე ინვესტ ჯგუფმა ანანოვების სასახლის პროექტი მედია საშუალებებს წარუდგინა. ისტორიული საქმე ასე აფასებს ჟურნალისტი დავით ლიკლიკაძე სამთავრობო რეზიდენციის დაგეგმილ პროექტს, რომელიც მისი თქმით ისტორიულ სასახლეს ახალ სიცოცხლეს შესცენს. სასიხარულოა ის, რომ ის ადგილი, რომელიც დიდ ისტორიას წარმოადგენდა და ადგილი, რომელიც ხო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, პრაქტიკულად არ ყავდა პატრონი. ხედავთ ხო, მხოლოდ დაცვის დონეზე იყო, რომ ვინმე არ შემოსულიყო, თორე ყველაფერი ფუჭდებოდა. დღეს ჩვენ რაც ის პროექტები ვიხილეთ ახალი და ზოგადად რა კარგია, რომ სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება და გამოიტანა გასაყიდად. მერე კარგია, რომ პატრონი გამოუჩნდა ამ ყველაფერს და ცხადია მიხარია როგორც ადამიანს, რომ ასეთი რაღაცა გაკეთება აქ, მითუმეტეს გაკეთება ადგილზე, რომელსაც აქ წარსული და ამ წარსულზე თუ დავაშენებთ ჩვენ ასეთ კარგ მომავალს, მხოლოდ მისასალმებელია. როგორც ინვესტ გრუპის დირექტორი დავით კობახიძე ამბობს, ახალი ტურისტული ცენტრის, სასტუმროსა და სხვა ინფრასტრუქტურის მოსაწყობად ვალდებულებით განსაზღვრულ 4 მილიონ ლარზე ბევრად მეტი თანხის დახარჯვა მოხდება. ანანოვების სასახლეში სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარე წლის გაზაფხულზე დაიწყება და 4 წლის ვადაში დასრულდება.